მოკლედ, მე და ჩემი მეგობრები ვუერთდებით 7 მარტის აქციას და ვფიქრობ, რომ კარასინი აბაშიძის ფორმატი თავის დროზევე ჩანასახშივე იყო სისულელე. მე ვფიქრობ, რომ აბაშიძე არ არის ჩემი და ჩემი შვილების ინტერესების დამცველი. აბაშიძეს არ აქვს უფლება ილაპარაკოს საქართველოს სახელით და ვფიქრობდა, უკვე ფაქტია, რომ 2 წელიწადნახევრის განმავლობაში არანაირი შედეგი არ მოუტანია აბაშიძე კარასინის ფორმატს. და ვფიქრობ, რომ ამან პირიქით საფრთხე შეუქმნა ჩვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ამიტომ 7 მარტს მე აუცილებლად გავაპროტესტებ ამ ფორმატს და აუცილებელია, რომ დატოვოს აბაშიძემ ეს დაკავებული თანამდებობა. და ყველამ, ვისაც კი აქვს პროტესტი ამ ფორმატის, ვფიქრობ, რომ ხმა უნდა ამოიღოს და მინიმუმ გააპროტესტოს.